მეტყოლებისას იმედია მოგეხსენებათ. გვაქვს სხვადასხვანაირი მეტყოლების ნაწილები, როგორიც არის ზმნა, არსებით სახელი, ზეცარტავი სახელი, ასე შემდეგ. და გარკვეული წესები არსებობს, ესენი ერთად როგორ უნდა გამოვიყენოთ, ხო? მაგალითად, თუ თქვი ძაღლი წიგნავს ჩემს ჭამა, არაფერი არ გამოვა, ხო? ანუ შინარსი არ ექნება ამას. ანუ უბრალოდ ჩაყრა არ გამოდის რაღაც მეტყოლების ნაწილების და სიტყვების ერთად. მაგრამ ცოტა თუ გადავაადგილე და ცოტა თუ შევცვალე, ძაღლი ჩემს წიგნებს ჭამს, თუ თქვი ეგეთი წინადადება, მაგას შვენიერი შინაარსი აქვს, გასაგებია ყველაფერი. და შესაძლებელი არის მე რომ თქვათ, ჭამს შევცვალო სხვა ზმნით, მაგალითად, ისვრის ან რაღაც. ნიშნობა არ აქვს, შეიძლება რთული წარმოსადგენია როგორ ისვრის, მაგრამ შინაარსი წინადადებას ნამდვილად აქვს. ახლა როგორც მეტყოლებაში გრამატიკულად არის გარკვეული მეტყოლების ნაწილები და ასე შემდეგ მაგას აღარ ჩამოვთვლი, ანალოგიურად პროგრამირებაში გვაქვს ტიპები. და მათ შორის ერთ-ერთი უკვე გაიცანით, გერძოდ რიცხვები. ანუ რიცხვებს რომ აქამდე ვიყენებდით, ეს არის მხოლოდ ერთი გარკვეული წარმომადგენელი ამ ტიპების, რომელსაც ახლა კიდევ გავეცნობით დამატებით. მაგალითად, აქ რომ მიწერია რაღაც რიცხვი, თუ მიწერია 100 და მინუსი, მერე იმედია მოდის რაიმე რიცხვი, თორემ არ იმუშავებს ეს პროგრამა. თუ მოდის მაგალითად რაღაც რიცხვი, რაღაც ფრჩხილებში კიდევ გარკვეული რიცხვი, მაშინ საბოლოო ჯამში მე აქ რიცხვის ჩაწერა გამომივიდა 100 მინუს 14 პლუს 15 გამომივიდა, რაც რიცხვია ასევე, ხო? ეხლა თუ შევწერე 100 და მერე სპეისი და მერე 10, არაფერი შინაარსი ამას არ ექნება, იმიტომ რომ 100 სპეისი და 10 არ არის რიცხვი. ეს არის რაღაცა უბრალოდ ციფრები, მაგრამ არა რიცხვი. ახლა ბულიან არსებობს ესეთი ტიპი და თუ მაგალითად რიცხვებს ძალიან ბევრი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეთ, boolean tips შეიძლება მქონდეს მხოლოდ ორი მნიშვნელობა: true the false, ანუ ჭეშმარიტი და მცდარი. ახლა რაში გამოიყენება ეს boolean დებულებები? უფრო სწორედ რაში გამოიყენება boolean ტიპები? მაგალითად ყველაზე კარგი მაგალითი, რაც ცოტა ხნის წინ ვისწავლეთ, if statement-ებში. მოდი შევქნათ რამე რიცხვი, თქვათ, რაღაც რიცხვი იყოს 40 მაგალითად და დავწეროთ ესეთი if statement-ი. თუ რიცხვი ნაკლები არის 50-ზე, მაშინ და მოდი ერთ-ერთი ელიფსის დახატვის კოდი ჩავაგდოთ ამ if statement-ში. ანუ ჩვენ რომ ცვლადი number განსაზღვრეთ, ეგ number თუ ნაკლები არის 50-ზე, ელიფსი დაიხატოს. და ახლა როგორც ხედავთ, ეს condition-ი, ანუ ეს პირობა, რადგან სრულდება, რადგან ჭეშმარიტია, ხატავს და თუ შევცვალე რიცხვი, იმის და მიხედვით თუ მეტია თუ ნაკლები ამ 50-ზე, ან დახატავს ან არა. ანუ ეს number ნაკლები 50-ზე არის boolean ტიპი. ანუ აქ რომ მეწეროს მაგალითად რაღაც რიცხვი უბრალოდ, მაგალითად თუ 12 მაშინ რაღაც, არაფერი არ მოხდება, არ იმუშავებს კოდი, იმიტომ რომ რას ნიშნავს თუ 12, ხო? ანუ უნდა იყოს რაღაც დებულება, რომელიც ან ჭეშმარიტი უნდა იყოს, ან ცდარი. ამის შესამოწმებლად შეგიძლიათ მარტივად არის, ეგეთი კითხვა დასვათ, ანუ არის number ნაკლები 50-ზე. თუ ესეთი კითხვა ესმის, თუ სინტაქსურად გამართულ წინადადებას იღებთ, მაშინ მართლაც ეს არის boolean დებულება, ანუ ეს არის დებულება ჭეშმარიტი ან ცდარი. მაგრამ აი შეგიძლიათ დასვათ იგივე კითხვა და არის 4 + 4. რა არ აქვს მაგას შინაარსი, ხო? ესე იგი 4 + 4 არ არის boolean დებულება, იმიტომ რომ არის 4 + 4, მაგას შინაარსი არ აქვს, როგორც ასეთი. ესე იგი აქ მე შემიძლია ჩავწერო რაღაცა ნაკლები 50-ზე მაგალითად, ხო? და ეგ იქნება boolean დებულება. ასე რომ შემიძლია ჩავწერო თუ true, რაც ყოველთვის true არის, თუ false, რაც ყოველთვის false არის, რაც ნიშნავს, რომ true-ს შემთხვევაში შესრულდება if statement-ში რაც აპირობა, false-ის შემთხვევაში არა. თუ სამი ნაკლებია 4-ზე, არის ასევე true-ს ანალოგი, ხო? ყოველთვის სიმართლეა, რომ სამი ნაკლებია 4-ზე. თუ სამი მეტია 4-ზე, პირიქით, ყოველთვის მცდარი არის. ასე რომ, თუ სამი მეტია 4-ზე, ჩავწერე ჩემს პირობაში, არასდროს არ შესრულდება, რაც if statement-ში მიწერია, ხო? ანალოგიურად, მაგალითად, შემიძლია შევქნა ცვლადი, თქვათ, Winston is cool. და მივანიჭო ამას boolean მნიშვნელობა. True. ესე იგი, Winston is cool არის ჩემი შექმნილი ცვლადი, რომელსაც აქვს boolean მნიშვნელობა true. რადგან მას ახლა boolean მნიშვნელობა მივანიჭე, შემიძლია ჩავსვა ეს if statement-ის პირობაში. და მაშინ Winston is cool, რადგან ჭეშმარიტი არის, რაც წერია ამ if statement-ში, ეგ შესრულდება. ანუ დაიხატა ეს მარცხენა ზედა ელიფსი. იმიტომ რომ Winston is cool არის ჭეშმარიტი. ახლა Winston is cool ორი ნაკლებია 4-ზე რომ იყოს, მაშინაც შესრულდება ყველაფერი, იმიტომ რომ ორი მართლაც ნაკლებია 4-ზე. ანუ ესეც არის true-ს ანალოგი, ანუ ყოველთვის ჭეშმარიტი არის, ხო? ესე იგი, ისევ და ისევ, კარგი სახელი შევორჩიეთ თუ არა, ან სახელს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყოველთვის ცვლადებში. არის ის, რომ რაღაცნაირად ვიცოდეთ, რას ემსახურება საერთოდ ეს ცვლადი, ანუ პირობასთან როგორ კავშირშია. მაგალითად, if muffins თუ დავწერე, რას თუ ნამცხრები რას ნიშნავს, ხო? თუ muffin-ები რას ნიშნავს? არაფერს. მაგრამ თუ დავწერე if the mere muffins are baking, ანუ თუ ნამცხრები ცხვება, მაშინ ეს სახელი უკვე მეხმარება მე რაღაცნაირად გავარკვიო საერთოდ ჯერ ერთი რას აკეთებს ჩემი კოდი და მეორე რა არის ჩემი პირობა და როგორი არის ჩემი boolean ცვლადი. და ну цხადია ეგ უკვე მარტივად მეხმარება იმის გარკვეულში არის თუ არა ჭეშმარიტი, ხო? ნიშნობა როგორ ექნება მიმიჭებული, ეგ ცალკე საქმეა. Number
less than 50 დავწერი ახლა რაც დაუბრუნე საწყის პირობას ანუ ნაკლები არის ან მეტი არის 50-ზე ძალიან სტანდარტული ბულიენ მნიშვნელობის მქონე რამე არის და ახლა მოდი ცოტა განვავრცოთ ეს პირველი დებულება იყოს თქვა როცა თუ რიცხვი ნაკლები ანტოლია 58-ს მეორე დებულება ახალი statement-ისთვის იყოს თუ რიცხვი ანუ ეს ჩვენი ცვლადი მეტი ანტოლია 58-ს და მაგ შემთხვევაში ეს მეორე ელიფსი დაიხადოს მეტი ანტოლია ნაკლები ანტოლია როგორც ხედავთ ესე იწერება ხო მეტი და ტოლობა და ნაკლები და ტოლობა შემდეგ მომდენო დებულება იყოს თუ ეს ჩვენი number variable ტოლი არის 58-ის რაც სამი ტოლობის ნიშნით ჩაიწერება ცოტა ბევრი ტოლობაა მაგრამ ნუ ეგეთი არის ენა აქ სინტაქსი თუ ტოლია 58-ის მაშინ დაიხატოს ქვედა მარცხენა ელიფსი და რადგან ტოლია number 58-ის იხატება და ბოლოს თუ number არ არის ტოლი 58-ის რაც ჩაიწერება როგორც ძახილის ნიშანი და შემდეგ ორი ტოლობა და ნუ ისევ რაღაც რაც გვინდა ამ შემთხვევაში 58 თუ number არ არის ტოლი 58-ის მაშინ დაიხატოს და რადგან არ არის ტოლი, ან რადგან ტოლი არის, ამიტომ არ იხატება. ესე იგი, რა გავაკეთეთ? პირველ რიგში, პირველი if statement-ი ამბობს, რომ ნაკლებიან ტოლი თუ არის 58-ზე დაიხატოსო და მართლაც ნაკლებიან ტოლი არის. მეორე ამბობს მეტიან ტოლი თუ არისო და ეგეც სრულდება, მესამე ამბობს ტოლი თუ არისო და მეოთხე ამბობს თუ არ არის ტოლიო, რადგან არ არის ტოლი number 58-ის, ან რადგან number 58-ის ტოლია, ამიტომ ბოლო ელიფსი არ დაიხატა. თუ რიცხვი ცვალე ცხადია, სხვადასხვა ლოგიკით შეიცვლება ეს პირობები. ანუ უბრალოდ სხვადასხვა ლოგიკით ან დაიხატება ან არა ეს